რა სჭირდებათ ახალგაზრდებს და როგორია მათი პოლიტიკური აქტივობების სოციოლოგიური კვლევის შედეგები. ამ წუთებში ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ახალგაზრდული ფრთა კონფერენციას მართავს. ახალგაზრდული პოლიტიკის ახალი ხედვა, ასე ჰქვია დღევანდელ ღონისძიებას, რომელსაც კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ესწრება. ნოდარ ჩაჩუას ჩავთავთ ახლა ჩვენ თბილისი მარიოტიდან, სადაც კონფერენცია მიმდინარეობს. ნოდარ, უფრო კონკრეტულად რა ხდება ამ კონფერენციაზე? ეს არის დეკლარაცია, რომელიც თავად ახალგაზრდებმა შეიმუშავეს და თავად ახალგაზრდების მიერ არის შემუშავებული, სწორედ ამ დეკლარაციის მიღების შემთხვევაში ეს გახდება კოალიცია ქართული ოცნების სამოქმედო გეგმა ახალგაზრდული პოლიტიკის გატარების მიმართულებით. ეს არის 10-პუნქტიანი დეკლარაცია, რომლის მთავარი და ძირითადი პრიორიტეტები არის შემდეგი. იგივე ამ დეკლარაციის ერთ-ერთ პუნქტში კითხულობ, რომ სახელმწიფომ უნდა შეუწყოს ხელი ახალგაზრდების დემოკრატიული პროცესების განვითარებას და ასევე მათ საზოგადოებრივ საქმიანობაში ჩართვას. ასევე აქ საუბარია იმაზეც, რომ სახელმწიფო მაქსიმუმი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ თავად უმაღლესი სასწავლებლები და ასევე საგანმანათლებლო სექტორი იყოს მაქსიმალურად დეპოლიტიზირებული და განცალკევებული პოლიტიკის და ასევე აქ საუბარია იმაზეც, რომ ყველას უნდა ქონდეს განათლების ხარისხიანი განათლების მიღების შესაძლებლობა და ყველა ახალგაზრდა უნდა იყოს დასაქმებული პროფესიის მიხედვით. მე როგორც უკვე გითხარით, ეს არის დეკლარაცია, რომელზეც თავად ახალგაზრდული კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლებმა იმუშავეს და ამ დეკლარაციის დამტკიცების შემთხვევაში უკვე ეს გახდება მთავარი დოკუმენტი თავად კოალიცია ქართული ოცნებისთვის ახალგაზრდული პოლიტიკის გატარების მიმართულებით. ჩვენ კონცეფციაში პრიორიტეტი არის სოციალური დაცვის პაკეტი, ამავდროულად არაფორმალური განათლება და განათლების ინოვაციური პოლიტიკის ხელშეწყობა გახლავთ მთავარი პრიორიტეტი, როგორც სოფლად, ისე ქალაქად. ჩვენი ამბიციაა მაქსიმალური ჩართულობა ახალგაზრდები ჩვენი ქვეყნის სამოქალაქო საზოგადოებაში. საკმაოდ დიდი ინტერესი დღევანდელი კონფერენციის მიმართ, მაგალითისთვის მე გეტყვით, რომ დღეს ამ კონფერენციაზე იმყოფება ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტის ხელმძღვანელი ლუის ნავარო და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტი და იგი აკვირდება თავად ამ ახალგაზრდული ორგანიზაციის ხედვებს, თუ რა ხედვები აქვს ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციებს. დღევანდელ კონფერენციას ასევე ესწრება თავად კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილის და ასევე კოალიციის სხვა ლიდერები. უფრო კონკრეტულად, თუ როგორ უნდა გააკეთოს და როგორ უნდა მოახერხოს ქართულმა ოცნებამ ახალგაზრდების, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი განათლების მიცემა ახალგაზრდებისთვის და ასევე თავად ახალგაზრდების უკვე პროფესიის დასაქმება, ამის შესახებ ჩვენ თავად კოალიციის ლიდერებისგან უკვე კონფერენციის დასრულების შემდეგ შევიტყობთ და შემდეგ გამოშვებებში მოგვიყვებით. ეს ყო ნოდარ ჩაჩუა, რომელიც თბილისი მარიოტში მიმდინარე კონფერენციის დეტალებზე საუბრობდა.